ბავშვი არ დადიოდა ბაღში და სხვაგან დაემართა ეს და არც მოუყვანი ერთხელ მოიყვანა და აი ამ ერთხელ მოყვანის მერე მოხდა მეორე ბავშვის დაინფიცირება. ეს არ არის ეპიდემია, ეს არის მხოლოდ ცალკეული შემთხვევა და პირველ წყარო არ არის საბავშვო ბაღი. და მშობლებს ვთხოვ, რომ ყველა მიიყვანოს მაინც ბავშვები დერმატოლოგთან, ყისიერი ღონისძიება ჩავატარეთ იმისა, რომ დეზინფიცირება მომხდარიყო ყველაფრის, ინვენტარის, კედლის, იატაკის, ფანჯრის, ყველაფრის, თეთრეულის. მობილიზებული არის მთელი ფილიალი. 25 ბაღში კონკრეტულად დაფიქსირდა ეგრეთ წოდებული მუნის შემთხვევა, ბავშვს აღმოაჩნდა. პირველივე ეტაპზე მიეცა ყველა ის საჭირო რეკომენდაცია ბაღს, რა ღონისძიებებიც უნდა გატარებულიყო საკუთარი ძალებით, ეშე ჩატარებული იქნება პროფილაქტიკური დეზინფექცია. თუმცა კიდევ აღნიშნავ, რომ ბაღმა ფაქტიურად პირველივე წუთას გაატარა ყველა ის აუცილებელი ღონისძიება საკუთარი ძალებით, რაც ამ დაავადების გავრცელებას ხელს უშლის. კანზე ხდება ამის ასე ვთქვათ ფუფხის გამონაყრის სახით წარმოქმნა ამ ნადების ასე ვთქვათ და არის შემაწ იწევს აუტანელ ქავილს.